საფრანგეთში ბასტილიის აღების დღე აღნიშნეს პარიზში ტრადიციულად სამხედრო აღლუმი გაიმართა, რომელიც წელს პირველი მსოფლიო ომის დაწყებასაც მიეძღვნა. ელისეის მინდვრებზე პირველი მსოფლიო ომის მონაწილე 76 ქვეყნის სამხედროებმა მსვლელობა გამართეს. საფრანგეთის ხელისუფლებამ ყველა იმ მთავრობის წარმომადგენელი მიიწვია, რომელთაც კონფლიქტი შეეხოთ. ორგანიზატორების თქმით, დღევანდელი აღლუმი მშვიდობის სიმბოლო უნდა გახდეს. მასში სულ 3700 ჯარისკაცი, 50 თვითმფრინავი სამხედრო ტექნიკის 280 ერთეული და 240 მხედარი მონაწილეობდა. Აღლუმის დაწყებამდე სიტყვით გამოვიდა საფრანგეთის პრეზიდენტი 1789 წლის 14 ივლისის ბასტილიის აღებით საფრანგეთში რევოლუცია დაიწყო, რაც საბოლოოდ მონარქიის დამხობით დასრულდა.